გერმანიის საზღვარგარეთთან ურთიერთობის ინსტიტუტისა და Window Project-ის თანამშრომლობით პირველად საქართველოში გამართება ცნობილი გერმანელი მხატვრის ზიგმარ პოლკეს ნამუშევრების გამოფენა სახელწოდებით მუსიკა უცნობი წყაროდან. ჩვენი გიორგი მაისურაძე იმყოფება ახლა Window Project-ის საგამოფენო სივრცეში და უფრო მეტ დეტალს სწორედ მისგან შევიტყობთ. გიორგი დილამშვიდობის. Დახვა დილამშვიდობის. დღეს მე გერთვებით გალერეა Window Project-იდან, სადაც გერმანიის საზღვარგარეთთან ურთიერთობის ინსტიტუტის მხარდაჭერით სულ ცოტა ხნის წინ გაიხსნა ძალიან მნიშვნელოვანი და ცნობილი გერმანელი მხატვრის ზიგმარ პოლკეს გამოფენა სახელწოდებით მუსიკა უცნობი წყაროდან. ზიგმარ პოლკე ცნობილია ისტორიული მოვლენების მისეული ინტერპრეტაციებით და ასევე ცვალებადი ექსპერიმენტული სტილით. მაყურებლისთვის უფრო თვალსაჩინო რო იყოს ვიტყვი, რომ მაგალითად 80-იან წლებში მან იმოგზაურა აზიასა და ავსტრალიაში და ამ მოგზაურობის შემდეგ შექმნა ნამუშევრები სხვადასხვა ნივთიერებების და პიგმენტების გამოყენებით, მაგალითად დარიშხანი, ლავანდა და ასე შემდეგ. გენილია მისი გუაში შესრულებული ნამუშევრები და ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი გამოფენა არის, რადგან ამ ნამუშევრებმა უკვე მოიპოვეს მსოფლიო აღიარება და დღეს ჟურნალ ჰემოქის რუბრიკის სტუმრები იქნებიან გალერისტი თამუნა ღვაბერიძე და Window Project-ის არტ დირექტორი ლელა გრიგალაშვილი, რომლებიც გაგვიძღვებიან გამოფენაზე, გაგვეცნობენ ამ ძალიან საინტერესო ექსპოზიციას და მოგუყვებიან ზიგმარ პოლკეს შემოქმედების შესახებ. თამუნა, დილმშვიდობის, დიდი მადლობა, რომ დღეს ხარ ჩვენი რუბრიკის სტუმარი. მოდი დავიწყოთ ზიგმარ პოლკეს შემოქმედების გაცნობა მაყურებლისთვის და თან რომ დაგვეთვალიერებინო გამოფენა. Window Project-ი წარმოგიდგეთ ზიგმარ პოლკეს გამოფენის სახელწოდებით მუსიკა უცნობი წყაროდან. ეს გამოფენა არის IFA გერმანიის უცხოეთთან ურთიერთობის ინსტიტუტთან თანამშრომლობა, უკვე მეორე გამოფენა. ჩვენ უკვე როზმარი დროკელის თემა გავაშუქეთ თქვენთან ერთხელ. ეს არის მეორე რიგით გამოფენა და იმედია გაგრძელდება ჩვენი ურთიერთობა ამ უძველეს გერმანულ ინსტიტუციასთან, რომელიც რომის კოლექციაშიც არის ძალიან მნიშვნელოვანი თანამედროვე გერმანელი არტისტები, მათ შორის ზიგმარ პოლკე, როზმარი დროკელი, რიხტერი და ასე შემდეგ, ბოისი. უნდა აღნიშნოთ ის, რომ გამოფენაზე წარმოდგენილი ნამუშევრები არის 96 წელს შექმნილი ნამუშევრები, რომლის კოლექციაც, როგორც თქვით, არის IFA-ს კოლექციაში და თვითონ ზიგმარ პოლკე მიიღო მონაწილეობა, ანუ თანაკურატორია ამ კოლექციის შექმნის. უნდა აღნიშნოთ ის, რომ ყველა ნამუშევარი არის უაში შესრულებული, მაგრამ თუ გადახედავთ, იმდენად მრავალფეროვანია, იქიდან გამომდინარე, რომ სხვადასხვა სტილი აქვს შერეული, როგორც ფიგურატიული, ასევე აბსტრაქტული სტილი აქვს შერწყმული და მიუხედავად იმისა, რომ როგორც თქვი, ერთ მედიუმშია შესრულებული, აბსოლუტურად მრავალფეროვანია და მისი ყველასთვის ცნობილი წერტილები და თქვა აი მოგერთეთ ეს ნამუშევარი რომ აი მე გმინდოდა მეკითხა რომ რო გამოვარჩიოთ ერთი ნამუშევარი რომელზეც ვისაუბრებთ და თან ვიცი რომ სახელწოდებები აქვს კიდევ აბსურდული და ამ სახელწოდებებს რო გითხრა სახელწოდებები არის იმდენად აბსურდული და გრძელი რომ მე ვთქვი რა დღევანდელი ქართული რეალობისთვის ძალიან მისაღებია აი მაგალითად ამის და გასაგები ალბათ უფრო მიუხედავად იმისა რომ აბსოლუტურად აბსურდია აი მაგალითად ამას ქვია ნამუშევრის სახელწოდება იმისთვის რომ რძე არ ადუხდეს ან არ გადმოვიდეს საჭიროა ფეხსაცმელში ჩავდოთ velvet როგორ არის ხავერტი ანუ აბსოლუტურად მისი აბსურდული სახელწოდებები აბსოლუტურად აბსურდული სახელწოდები და გამომდინარე ანუ მასმედია ან მაგალითად აი აქ ხედავთ ქალის სახეს ხო რომელიც არის სავარაუდოდ ჟურნალიდან აღებული იმიჯი მაგრამ პოლკესთვის დამახასიათებელი იყო ზუსტად აი ბეჭდ ეს არ ბეჭდავდა ანუ ბეჭდურ ტექნიკას არ იყენებდა უბრალოდ ბეჭდური ტექნიკის მსგავსად ხატავდა და ვთქვათ ამერიკული პოპარტისგან განსხვავებით ებით იქ თუ თქვათ ბეჭდური მანქანით სრულდებოდა რაღაც პოპარტისტული ნამუშევრები პოლკე ამას აკეთებდა ხელით ყველაფერი ხელით აი რამოდენიმე ისეთი
თვისება რაც შეიძლება პოლკეზე ვთქვათ, ანუ ვინ არის პოლკე, ხო, პოლკას ეძახდნენ ზეთ ალქიმიკოს, მხატვარი ალქიმიკოსი, მარტო ის არ იყო ვინც იყენებდა ვთქვათ სხვადასხვა მასალას ნამუშევრებში, მაგრამ აი მაგალითად იყენებდა ისეთ მასალას როგორც არის ლოკოკინის წვენი, მუკოს ჟელი. ასევე მაგალითად მეტეორის მტვერი, ასევე ბოლით შესრულებული შუშაზე ნამუშევრები ჩვენთან არ არის წარმოდგენილი, მაგრამ ეს ნამუშევრები ახლა Tate Modern-შია. ანუ აი დასაწყისში ვახსენე კიდევ რომ ცვალებადი ექსპერიმენტული სტილი ჰქონდა და ასევე მნიშვნელოვანია რომ 1951 წელს დაიბადა მეორე მსოფლიო ომის დასაწყისის დროს და ჯერ ფაშისტურ რეჟიმს გაექცა, შემდეგ კომუნისტურ რეჟიმს. ხო, ნუ ჯერ ფაშისტურ, შემდეგ კომუნისტურ. ხო. ანუ მუდმივად ნუ ესე რაღაცა escape-ს აკეთებდა, ხო, მაგრამ ზუსტად ბატონო მუდმივად იცვლებოდა მისი სტილი და მუდმივად იცვლებოდა მისი საცხოვრებელი ადგილიც და საინტერესო არის ეს ისტორიული ინტერპრეტაციებიც. ჩი დაიბადა, შემდეგ 53-ში ოჯახი გადავიდა დუსელდორფში, მან 61-67 წლებში უკვე სწავლობს დუსელდორფის აკადემიაში, მისი მასწავლებელი იყო ბოისი, აქვე შემილია მოკლედ დავაანონსო რომ შემდეგი გამოფენა არ ვიცი ნახოთ გვექნება ისეთი group show გერმანელი არტისტების და ერთ-ერთი გვექნება ბოისი. ის ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ სოფლიო დონის არტისტებზე საუბრობთ ახლა. ჩვენ ძალიან ხა გადავდივარ ერთი თემიდან მეორეზე, მაგრამ რატოაც მნიშვნელოვანია ამ დონის არტისტები ჩვენება საქართველოში. ეს არის აბსოლუტურად არაკომერციული გამოფენა, ეს არის სამუზეუმო ან საკოლექცია, არაფერი არ იყიდება, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ახალგაზრდებისთვის, ადამიანებისთვის, ვის მიუხედავად მითუმეტეს პანდემიის პირობებში ვერ მოგზაურობთ, ვერ დავდივართ გამოფენების სანახავად სხვადასხვა ქალაქებში და აი იფას დახმარებით მოხერხდა რომ მათ ჩამოიტანეს და მათი მხარდაჭერით ჩამოვიდა ესეთი უნიკალური გამოფენა, გაგრძელდება ეს 15 აგვისტომდე. და შემდეგ წელს უკვე ვიფიქრებთ სხვა ისეთ ძალიან მნიშვნელოვან არტისტებზე. ხო, რაც შეიძლება პოლკეს. თამნა, შეგაწყვეტინებ, მოდი მაყურებელმა რომ უფრო კარგად ნახოს გამოფენა, გავაგრძელოთ მოძრაობა. კი. ხო, მე მინდოდა რომ მინდა თქვა კიდე რომ პოლკე სთან ასოცირდება ტერმინი კაპიტალისტური რეალიზმი. ანუ კაპიტალისტური რეალიზმი 63 წელს პოლკემ და რიხტერმა გააკეთეს ისეთი გამოფერი, რომელსაც პირდაპირ სათაური დაარქვეს კაპიტალისტური რეალიზმი. განსხვავებით სოციალის რეალიზმისგან, ეს არის კაპიტალიზმის კრიტიკა და კონსუმერიზმის წინააღმდეგ კონსუმერიზმის კრიტიკა და რა თქმა უნდა ამერიკული პოპ-არტიდან აღებული ტექნიკა, მაგრამ ინტერპრეტაცია ებული ომის შემდგომი გერმანიის სოციალური მდგომარეობით. ამიტომ კაპიტალისტურ რეალიზმს გერმანულ პოპ-არტსაც უწოდებენ, რომლის ფუძემდებელი ხო? გარდა ამისა ეს კონკრეტულად ეს ნამუშევრები არის, მაგრამ თქო 70-იან წლებში პოლკე ამერიკაში მოღვაწეობდა ძალიან ხშირად და იმ პერიოდში ეხლა მე რაღაც ისეთ რაღაცას ვიტყვი და იმედი არაიტაცებს თანამედროვე ქართული ხელოვნება, ნარკოტიკების ქვეშ ქმნიდა ნამუშევრებს, კერძოდ LSD უკაცრავად, მაგრამ ეს ფაქტია, ყველგან წერია. იმედია როგორც ერთხელ ამერიკაში უყურა საქართველოს. ცოტა დრო გრჩება, ეხლა მატყობინებენ რომ ძალიან ცოტა დრო გრჩება, ამიტომ მოდი ლელასთანაც გადავა და გავაგრძელოთ გამოფენის მიმოხილვა. ლელა, მაინტერესებს რამდენად მნიშვნელოვანი არის ისეთ ინსტიტუციასთან თანამშრომლობა, როგორიც IFA არის. IFA-სთან თანამშრომლობა, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ძირითადად მსოფლიოს გარშემო ეს სახელმწიფო ინსტიტუციებთან, მუზეუმებთან თანამშრომლობს ხოლმე როგორც წესი და ძალიან გვეხარია და თან უნდა შეიძლება არ თქვა, მაგრამ ძალიან მიხარია რომ მადლობები მოგწერეს როზმარი ტროკელის გამოფენასთან დაკავშირებით, იმდენად კმაყოფილიყვნენ თან პანდემიის პერიოდში რომ ასე ბევრი ხალხი მოდიოდა და მართლა დიდი დაინტერესება იყო როგორც მედიიდან ასევე, რა ვიცი, მთლიანად საქართველოს
საქართველოში და მათ დაუშვათ სურვილი რომ კლავ განაგრძონ ჩვენთან მუშაობა და შემდეგი გამოფენებიც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი გერმანელი ხელოვანების და მე მგონი დიდი საჩუქარია ჩვენთვის და კულტურული გაცვლის ძალიან კარგი საშუალება და ბოლოს რომ ვუთხრათ მაყურებელს როდემდე შეიძლება გალერეაში მოსვლა და ამ არაჩვეულებრივი ექსპოზიციის ნახვა ამ არაჩვეულებრივი ექსპოზიციის ნახვა მაყურ დამთვალიერებელს შეიძლება 16 აგვისტომდე და აქ ნახავენ პოლკესთვის დამახასიათებელ პოლკეს მხატვრული გამომსახველობისთვის დამახასიათებელ ყველა მნიშვნელოვან სახეს. მიუხედავად იმისა, რომ ეს ძველი კი არ უბრალოდ ახალი ექსპერიმენტული ნამუშევრები აქ არ არის წარმოდგენილი, ეს იმ ექსპერიმენტების ჩანასახები და ეს ძირითადი სახე ნამდვილად კარგად ჩანს და თავი ძალიან საინტერესოა, რომ თვითონ მისი შედგენილია ეს გამოფენა, მისი შექმნილია ეს კოლექცია და ეს მხატვრული სახე როგორც თვითონ უნდა და რომ წარმოჩენილიყო აქ ნამდვილად არის. ძალიან კარგი, დიდი მადლობა ლელა, დიდი მადლობა თამუნა და მე მომავალ კვირას ისევ ჩაგერთვებით ემუქის რუბრიკაში.